მოგესალმებით ყველას, მე ვარ გურამ ხიზანიშვილი და დღევანდელ ვიდეოში მინდა ვისაუბრო სისხლის გადასხმაზე. ალბათ ბევრი თქვენგანისთვის ცნობილია, რომ იეჰოვას მოწმეები რელიგიური მიზეზებიდან გამომდინარე უარს ამბობენ სისხლის გადასხმაზე. ექიმმა ამიხსნა, რომ წინ რთული ოპერაცია მელოდა და რადგანაც სისხლის გადასხმაზე უარს ვამბობდი, ეს სიტუაციას უფრო დაამძიმებდა. ამ ვიდეოში მე თქვენ წარმოგიდგენთ ხუთ შეკითხვას, რომელზეც ძირითადად პასუხებს გავცემ იეჰოვას მოწმეების მიერ გამოცემული რელიგიური ლიტერატურიდან. ასეთი სახით ადამიანები ზუსტად გაიგებენ იმ მიზეზებს, თუ რატომ აქვთ ასეთი განსაკუთრებული დამოკიდებულება იეჰოვას მოწმეებს სისხლის გადასხმის მიმართ. თქვენთვის ალბათ ცნობილია ის ფაქტიც, რომ სისხლის გადასხმა, როგორც ასეთი ფართო მასშტაბით ინერგება მედიცინაში მეოცე საუკუნეში, თუმცა მანამდეც იყო სისხლის გადასხმის მცდელობები, მაგრამ ფართო მასშტაბებით უკვე მეოცე საუკუნეში ინერგება. Ну, რა თქმა უნდა, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ბევრი რამ შეიცვალა მედიცინაში და ამგვარად იმის ნაცვლად, რომ ექიმებმა პაციენტებს მთლიანი სისხლის გადასხმა დაუნიშნონ კუბნალობის სახით, უკვე ათეული წლებია ინიშნება არა მთლიანი სისხლი, არამედ სისხლის რომელიმე ნივთიერების გადასხმა, ანუ რომელიმე კომპონენტის გადასხმა და კომპონენტებისგან მიღებული სისხლის ნივთიერებების ფრაქციების გადასხმა. ახლა გადავიდეთ პირველ შეკითხვაზე. ყოველთვის ერთი თვალსაზრისი ჰქონდა ერთგულ მონას სისხლის გადასხმაზე? შეიძლება ზოგმა იეჰოვას მოწმემ იფიქროს, რომ ყოველთვის ასე იყო ეს სწავლება, რადგან ეს ბიბლიური სწავლებაა. მით უმეტეს, როდესაც წაიკითხავს ჟურნალში ასეთ სიტყვებს: იეჰოვას კანონი სისხლთან დაკავშირებით შეცვლას არ საჭიროებს იმისათვის, რომ ცვალებად შეხედულებებს შეესაბამებოდეს. აი სწორედ პირველი კითხვა, ყოველთვის ერთი თვალსაზრისი ჰქონდა ერთგულ მონას სისხლის გადასხმაზე? ამის საპასუხოდ მინდა გავიხსენო 1940 წლის 25 დეკემბერს გამოცემული ჟურნალიდან, რომელიც იეჰოვას მოწმემმა გამოსცეს. მე-19 გვერდზე თქვენ ხედავთ ამ ჟურნალის ასლს. მასში რამოდენიმე სტატია თავმოყრილი, რომელიც ძირითადად სამედიცინო საკითხებს ეხება და მოთხრობილია ერთი ამბავი ნიუ-იორკელ დიასახლისზე, რომელიც შემთხვევით რევოლვერიდან გაისვრის და დაიზიანებს გულკერდის მიდამოებს. ამ ქალბატონს სასწრაფოდ გააქანებენ საავადმყოფოში, რადგან დაკარგავს დიდი რაოდენობის სისხლს, დაზიანება აქვს სერიოზული გულკერდის არეში, დაადებენ რამდენიმე ნაკერს და რადგან დიდი რაოდენობის სისხლი დაკარგა, ერთ-ერთი ექიმი, მამაკაცი ექიმი, საკუთარ სისხლს გადაუსხავს ამ ქალბატონს და ამგვარად შეუნარჩუნებს სიცოცხლეს, ნათქვამია სტატიაში, და ეს ქალბატონი იხსენებს ამ ძიმე წუთებს და გაღიმებულია, რადგან სისხლის გადასხმის წყალობით გადარჩება. მაგრამ 1940 წლის შემდეგ, როდესაც ეს ჟურნალი გამოიცა, არ გადის დიდი დრო და 1945 წელს რადიკალურად იცვლება იეჰოვას მოწმეების დამოკიდებულება სისხლის გადასხმის მიმართ. გადავიდეთ ახლა მეორე შეკითხვაზე. მეორე შეკითხვა ასეთია: რომელი წლიდან დაიწყო სწავლება სისხლის გადასხმის აკრძალვის შესახებ? მინდა გავიხსენო იეჰოვას მოწმეების მიერ გამოცემული ეს წიგნი, იეჰოვას მოწმეები ღვთისმსახურების მაუწყებლები. მასში არის სწორედ ამ კითხვის პასუხი. იეჰოვას მოწმეების ხელმძღვანელები წარსულისგან განსხვავებით, როდესაც წარსულში ბიბლიურ მუხლებს განმარტავდნენ სხვანაირად, ამბობდნენ, რომ ის სხვარამეს ნიშნავდა, სისხლის გადასხმის ბიბლიური აკრძალვა არ ისწავლებოდა მანამდე, მაგრამ ამ წიგნის თანახმად მასში ასეთ რამეს ვკითხულობთ. 1945 წლის 1 ივლისის საგუშაგოში დაწვლილებით განიხილებოდა ქრისტიანულ შეხედულებას სისხლის სიწმინდეზე. და მასში მოყვანილია, თქვენ ხედავთ, ბიბლიური მუხლები ძველი აღთქმიდან, ახალი აღთქმიდან და უკვე იმნაირად განიმარტება ეს მუხლები წარსულისგან განსხვავებით, უკვე ისე განმარტავენ, რომ სისხლის გადასხმა იეჰოვას მოწმისთვის უნდა იყოს მიუღებელი, რადგან ამითი დარღვევს ღმერთის კანონს, თუ კი სისხავს. იგივე გვერდზე ასეთი სიტყვები წერია: ამგვარი ახსნის საფუძველზე 1961 წლიდან მოყოლებული, ვინც დაარღვევდა ამ მოთხოვნას, სისხლს გადაისხამდა და არ მოინანიებდა, იეჰოვას მოწმეთა კრებიდან ირიცხებოდა. უფრო მეტიც, 1961 წლის ჟურნალ საგუსაგო კოშკში ასეთ სიტყვას ვკითხულობთ: საფუძვლიანი მიზეზების გამო თუ გჯერა, რომ რაიმე პროდუქტი სისხლს ან სისხლის ფრაქციას შეიცავს და თუ კი ზოგი აბეს აღწერილობაში წერია, რომ ჰემოგლობინ შეიცავს, ის სისხლისგან არის აღებული.
ქრისტიანმა ყოველგვარი გამორკვევის გარეშე იცის, რომ უნდა მოერიდოს ასეთნაირად მომზადებულ პროდუქტს. ახლა რაც შეეხება კომპონენტებს და ფრაქციებს, იეჰოვას მოწმეები უარს ამბობენ არა მარტო მთლიან სისხლზე, არამედ სისხლის ძირითად კომპონენტებზე. სისხლი 4 ძირითად კომპონენტად იყოფა. ესენია: ერითროციტები, ლეიკოციტები, თრომბოციტები და პლაზმა. ჩვენთვის მიუღებელია მთლიანი სისხლის ან მისი 4 ძირითადი კომპონენტის გადასხმა. რაც შეეხება კომპონენტებს, ამ საკითხზე არ მინდა ბევრი ვისაუბრო, მაგრამ თემა მოითხოვს, რომ ავხსნა, თუ რას გულისხმობენ კომპონენტებში ეჰოვას მოწმეები და როგორ მიიღება სისხლის კომპონენტები. ათეული წლებია უკვე, რომ მთლიანი სისხლის ნაცვლად ექიმები პაციენტებს უნიშნავენ სისხლის რომელიმე ნივთიერებას, ანუ რომელიმე კომპონენტს. უნდა აღინიშნოს, რომ სისხლის კომპონენტები მიიღება სისხლის დამუშავების შედეგად, ანუ როგორ მუშავდება სისხლი. სისხლს ათავსებენ სინჯარაში და შემდეგ დებენ ცენტრიფუგაში. ცენტრიფუგა არის როგორც ასეთი სეპარატორი, სპეციალური მოწყობილობა, თქვენ კადრში ხედავთ ამ მოწყობილობას, მასში ათავსებენ სისხლს, გარკვეულ ტემპერატურას უნარჩუნებენ შიგნით და მაღალი სიჩქარით ატრიალებენ ამ სინჯარას ცენტრიფუგაში. ამგვარად ხდება სისხლის დამუშავება, პირველადი დამუშავება. როდესაც პირველადი დამუშავება ხდება სისხლის, მიიღება მხოლოდ 4 კომპონენტი. ასეთ მეთოდს მიაღწია მედიცინამ დღესდღეობით, რომ პირველადი დამუშავების შედეგად მიიღება მხოლოდ 4 კომპონენტი. პლაზმა, თქვენ ხედავთ კადრში სინჯარას, მიიღება პლაზმა და ქვემოთ არის მძიმე მასა, რომელიც არის ერითროციტები, ანუ სისხლის წითელი უჯრედები, ხოლო შუაში არის შრე, რომელიც შედგება ლეიკოციტებისაგან და ტრომბოციტებისაგან. შემდეგ პირველადი დამუშავების შედეგად მიღებულ 4 კომპონენტს კვლავ ამუშავებენ ანალოგიურად იგივე მეთოდით ცენტრიფუგაში და მიიღება უფრო მეტი სისხლის კომპონენტი, ანუ სისხლის ნივთიერებები. ამგვარად დღევანდელი მეთოდი მხოლოდ იმის საშუალებას იძლევა, რომ პირველადი დამუშავების შემთხვევაში მიიღება მხოლოდ 4 სისხლის ნივთიერება, ხოლო შემდეგ იგივე მეთოდით დამუშავების შემთხვევაში მიიღება უფრო მეტი სისხლის ნივთიერება, ანუ უფრო მეტად ხდება სისხლის კომპონენტების დაშლა. Ну, ეჰოვას მოწმეები, მაგალითად, აგერამ წიგში აღნიშნავენ, რომ სისხლი შედგება წითელი და თეთრი უჯრედებისაგან და სხვა კომპონენტებისაგან. მაგრამ როდესაც სისხლის მეორადი დამუშავება ხდება ამ 4 კომპონენტისგან, მიიღება დანარჩენი კომპონენტები, დანარჩენი ნივთიერებები, მას ეჰოვას მოწმეები უწოდებენ სისხლის ფრაქციებს, რომელიც სინამდვილეში არის სისხლის ნივთიერებები. მაგრამ ეჰოვას მოწმეები ასეთ რამეს ამბობენ: როდესაც საქმე ეხება რომელიმე ძირითადი კომპონენტის ფრაქციებს, თვითოულმა ქრისტიანმა გულმოდგინედ დაწონისა და ლოცვის შემდეგ პირადად უნდა მიიღოს კეთილსინდისიერი გადაწყვეტილება. ანუ ეჰოვას მოწმე თუ კი მოისურვებს, მას უფლება აქვს, რომ გადაისხას სისხლის ის კომპონენტები, ის ნივთიერებები, რომელიც მიიღება სისხლის მეორადი დამუშავების შემთხვევაში. აქვე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ეჰოვას მოწმეები ძირითადად ეხნობიან ძველახთმაში ჩაწერილ მითითებებს, რომელიც მოსეს ჯულში იყო მოცემული. მაგალითად, ისინი იყენებენ ლევიანების 17 თავში მოცემულ შემდეგ სიტყვებს, როდესაც ისე განმარტავენ ბიბლიას, რომ მათთვის სისხლის გადასმა მიუღებელია. თუ რომელიმე ებრაელი ან თქვენ შორის მცხოვრები უცხოელი ნადირობისას გარკვეულ ცხოველს ან ფრინველს დაიჭერს, რომელიც იჭმება, გამოადინოს სისხლიდან მიწით დაფაროს. ყოველი ხორცილი სიცოცხლე მის სისხლშია, ვინაიდან მასშია სიცოცხლე. ამიტომ უთხარი ისრაელებს, არ ჭამოთ ხორცილის სისხლი, რადგან ყოველი ხორცილი სიცოცხლე მისი სისხლია და ვინც მას შეჭამს, უნდა მოკვდეს მეთქი. აი ამ მუხლს და რამოდენიმე სხვა მუხს ეჰოვას მოწმეები ეხნობიან და ამბობენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ მასში ნათქვამია, რომ ცხოველის დაკვლის დროს სისხლი, რომელიც გამოდის მიწაზე, უნდა დაიღვაროს, იეჰოვას მოწმეების ხელმძღვანელები ისე განმარტავენ ამ ბიბლიურ მუხს, რომ ის არა მარტო ცხოველებზე ვრცელდება ეს მითითება, არამედ მიუხედავად იმისა, რომ ის ძველახთმაში იყო ჩაწერილი მოსეს ჯულში, მაინც უნდა ითვალისწინებდნენ ამას და ეს სიტყვები ადამიანის სისხლზეც უნდა გავრცელდეს.
მინდა გავიხსენო იეჰოვას მოწმების მიერ 2006 წლის ნოემბერს გამოცემული სამეფო მსახურების ლიტერატურიდან საინტერესო მონაკვეთი, რომელიც ახსნის თუ რა არის სისხლის ფრაქციები. სისხლის ფრაქციები სისხლის შემადგენელი ნივთიერებებია, რომლებიც ფრაქციონირების, ანუ დაშლის დანაწევრების შედეგად მიიღება. მაგალითად, პლაზმა, სისხლის ერთ-ერთი ძირითადი კომპონენტი, შეიძლება დაიყოს შემდეგ ნივთიერებად. ესე იგი, პირველ რიგში, როდესაც სისხლის პირველადი დამუშავება ხდება, მიიღება 4 ძირითადი კომპონენტი. შემდეგ იგივე მეთოდით მუშავდება ცენტრიფუგაში, რომელიც უკვე წარმოგიდგინეთ ვიდეოში, და ამ 4 კომპონენტიდან მიიღება დანარჩენი კომპონენტები, სისხლის დანარჩენი ნივთიერებები. და ამ შემთხვევაში ასეთ რამეს ამბობს იეჰოვას მოწმეების ხელმძღვანელობა. ეხება თუ არა მითითება სისხლისგან თავშეკავების შესახებ ფრაქციების გადასხმასაც? ზუსტი პასუხის გაცემა ძნელია. ბიბლია არ იძლევა კონკრეტულ მითითებს ფრაქციების გადასხმასთან დაკავშირებით. ფაქტია, რომ მრავალი ფრაქცია სამედიცინო მიზნისთვის გაღებული სისხლისგან მიიღება. თითოეულმა ქრისტიანმა პირადად უნდა გადაწყვიტოს, გადაისხამს თუ არა ზემოთ ჩამოთვლილ ნივთიერებათაგან რომელიმეს. ყურადღება გაამახვილეთ, რას ამბობს. ბიბლია არ იძლევა კონკრეტულ მითითებებს ფრაქციების გადასხმასთან დაკავშირებით. მაგრამ ბიბლია არც იმ ძირითადი 4 კომპონენტის გადასხმასთან დაკავშირებით იძლევა მითითებებს. მაშ რატომ მივიდა ისეთ დასკვნამდე იეჰოვას მოწმების ხელმძღვანელობა, რომ 4 ძირითადი კომპონენტის გადასხმა ღმერთის კანონის დარღვევაა, ხოლო ამ 4 კომპონენტებისგან დაშლის შედეგად მიღებული კომპონენტების ნივთიერებების მიღება ადამიანის პირადი გადასაწყვეტია? ორივე შემთხვევაში სისხლის ნივთიერებებზე აქ საუბარი. ის 4 კომპონენტი სისხლის ნივთიერებებია და ამ 4 კომპონენტების დაშლის შედეგად მიღებული სისხლის ნივთიერებებიც სისხლის ნაწილია. მინდა გავიხსენო რეიმონდ ფრანსის წიგნიდან ერთი მომენტი, როდესაც ის ხსნის ასეთ რამეს, ამბობს, რომ სისხლის გადასხმა იეჰოვას მოწმეების სწავლების თანახმად, რომელსაც ხელმძღვანელი საბჭო იძლევა, მიუღებელია იეჰოვას მოწმეებისთვის და ისწავლება, რომ სისხლი ღმერთს ეკუთვნის, ამიტომ ის არ უნდა გადაისხას იეჰოვას მოწმემ და არც მისი კომპონენტები. მთავარი კომპონენტები არ უნდა გადაისხას, მაგრამ მთავარი კომპონენტების დაშლის შედეგად მიღებული სისხლის ნივთიერებები შეიძლება რომ გადაისხას. ეს უკვე იეჰოვას მოწმის გადასაწყვეტია. მაგრამ როგორც რეიმონდ ფრანსი ხსნის თავის წიგში, კარგი მაგალითი მოყავს. წარმოიდგინეთ, თუ კი მანქანა მე არ მეკუთვნის, ანუ სისხლი ღმერთს ეკუთვნის და არ უნდა გადავისხა, ხო? თუ კი მანქანა მე არ მეკუთვნის, როგორ შეიძლება მაშინ მისი ნაწილები წამოვიღო და მივისაკუთრო? მაგალითად, უარი თქვა საჭეზე, მატორზე, დაუშვათ საქარემინაზე ან აკუმულატორზე, მარა დანარჩენ ნაწილებზე, კარებებზე, სკამებზე, ბორბლებზე დამთანხდე და წამოვიღო, რომელიც მე არ მეკუთვნის. ის ხო იგივე ქურდობა იქნებოდაო, ხო? თუ კი არ გეკუთვნის მანქანა შენ, რა მნიშვნელობა აქვს ნაწილებს წამოიღებ და მიისაკუთრებ თუ იმ ნაწილებს, რომელსაც მთავარ ნაწილებად მიიჩნევ, იმებს დატოვებ? ორივე შემთხვევაში ის არასწორი ქმედება იქნებოდა, აღნიშნავს რეიმონდ ფრანსი, რომელიც სწორედ იეჰოვას მოწმეების ხელმძღვანელი საბჭოს ერთ-ერთი წევრი იყო, მაგრამ მან დატოვა ეს რელიგიური ორგანიზაცია და თავის ციკში შეეხო ამ საკითხებსაც და უბრალოდ მინდოდა რომ ამეღნიშნა. ამგვარად იეჰოვას მოწმეები აღნიშნავენ, რომ ბიბლია არ საუბრობს ფრაქციებზე, ამიტომ ეს პირადი გადასაწყვეტია. ვიმეორო, ბიბლია არ საუბრობს სისხლის არცერთ კომპონენტებზე და მაშ რატომ არ არის ეს ადამიანის პირადი გადასაწყვეტი და რატომ ამბობს ერთგული და გონიერი მონა, ანუ ხელმძღვანელი საბჭო, რომ სისხლის 4 კომპონენტის მიღება, პლაზმის, ერითროციტების, ლეიკოციტების და თრომბოციტების მიღება ღმერთის კანონის დარღვევა იქნებოდა? რის საფუძველზე მივიდა ასეთ დასკვნამდე? მხოლოდ იმიტომ, რომ დღევანდელი მეთოდი სისხლის დამუშავების დაშლის შემთხვევაში, როდესაც პირველადი დამუშავება ხდება, 4 კომპონენტი მიიღება. დაუშვათ ისეთი მეთოდი, რომ მიაგნოს მედიცინამ, რომ პირველივე დამუშავებაზე მიიღოს სისხლის ყველა კომპონენტი ცალ-ცალკე დაყოფილი. ამ შემთხვევაში რას ეთქვის ერთგული მონა? ეთქვის, რომ რახან პირველადი დამუშავების შემთხვევაში მივიღეთ ყველა კომპონენტი, თურმე ეს არ უნდა მივიღოთო? რის საფუძველზე მივიდა, ან როგორ განსაზღვრა, რომელ კომპონენტს უნდა მოერიდოს იეჰოვას მოწმე და რომელს არა?
ბიბლია ხომ არ საუბრობს სისხლის კომპონენტებზე და სამედიცინო პროცედურებზე. როგორ მივიდა ამ დასკვნად? მე პირადად არ წამიკითხავს ჟურნალებში არსად, აეხსნას ხელმძღვანელ საბჭოს ერთგულ მონას, თუ რანაირად მივიდა იმ დასკვნამდე, თუ რომელი კომპონენტი შეიძლება გადაისხას იეჰოვას მოწმემ და რომელი არა. სისხლის რომელი ნივთიერება მისაღები და რომელი არა. აი თუ იეჰოვას მოწმე ამას ახსნის, ძალიან კარგი იქნება კომენტარებში დაწერეთ თქვენი აზრი, თუ იცით რის საფუძველზე მივიდა ერთგული მონა ამ დასკვნამდე. მაშინ როცა ბიბლია საერთოდ არ საუბრობს არც ფრაქციებზე არაფერს და არც კომპონენტებზე არაფერს. სისხლის ნივთიერებებზე საერთოდ არაფერს არ საუბრობს ბიბლია. მით უმეტეს ადამიანის სისხლის სამედიცინო მიზნით გამოყენებაზე, რომელსაც თავადაც აღნიშნავს ჟურნალებში. მინდა გავიხსენო სულ ახლახანს გამოცემული ბროშურიდან, სადაც თქვენ კადრში ხედავთ ახლა ამ ბროშურიდან, 165 გვერდზე, ზოგი ექიმი სისხლის 4 ძირითად კომპონენტსას ფრაქციას უწოდებს. და სწორადად იქცევა, იმიტომ რომ ნებისმიერი სისხლის ფრაქცია სისხლის ნივთიერებებია, რომელსაც თავადაც აღნიშნავდა ზემოთ წავიკითხე უკვე, მანამდეც აღნიშნე სამეფო მსახურების გამოცემიდან, რომ ფრაქცია აღებულია ადამიანის დონორის მიერ ჩაბარებული სისხლისგან და ის არის სისხლის ნივთიერება. ამგვარად, ბევრი ექიმი სისხლის კომპონენტებსაც ფრაქციას უწოდებს და ამაში არაფერია უცნაური ან არასწორი. ახლა გადავიდეთ მესამე კითხვაზე. გძალავს ბიბლია სისხლის გადასხმას? მინდა გავიხსენო იეჰოვას მოწმეების მიერ გამოცემული ჟურნალიდან ასეთი მონაკვეთი. ბიბლიაში კონკრეტულად არაფერია ნათქვამი სამედიცინო პროცედურებისა თუ ანალიზების დროს საკუთარი სისხლის გამოყენებაზე. ბიბლიაში საერთოდ არაფერი არ არის ნათქვამი სამედიცინო პროცედურებზე ადამიანის სისხლის გამოყენებასთან დაკავშირებით. ახლა მინდა გავიხსენო ლუკას სახარებიდან ერთ საინტერესო მონაკვეთი, რომელშიც წერია: შაბათს იესომ ყანაზე გაიარა, მისი მოწაფეები თავთავებს გლეჩდნენ, ფშვნეთდნენ და ჭამდნენ. ამის დანახვაზე ფარისევლებმა კითხეს მათ: რატომ აკეთებთ იმას, რისი გაკეთებაც შაბათს ნებართვული არ არის? იესომ მიუგო: არასდროს წაგიკითხავთ, როგორ მოიქცა დავითი, როცა მას და მის მხლებლებს მოშივდათ? როგორ შევიდა ღვთის კარავში, როგორ აიღო და შეჭამა წარსადგენი პური, რომლის ჭამის უფლებაც მღვდლების გარდა არავის ჰქონდა და თავის მხლებლებსაც მისცა? როგორც ხედავთ, იესომ კარგად აღნიშნა, რომ დავითიც კი იყო, რომელსაც უფლება არ ჰქონდა შესულიყო კარავში და ეჭამა წარსადგენი პური, რომლის ჭამის უფლებაც მხოლოდ მღვდლებს ჰქონდა და თავის მხლებლებმაც იგივე გააკეთეს, მიუხედავად იმისა, რომ მათ ამის უფლება არ ჰქონდათ. იესომ დაანახა მათ ღვთის თვალსაზრისი, რომ ადამიანს მოშივდა და რა უფრო მნიშვნელოვანი იყო ადამიანის ჯანმრთელობა, თუ იმ კანონის დაცვა, რომ მათ პური არ უნდა ეჭამათ. აქ ხომ ჩანს ღვთის თვალსაზრისი, ხო? ბიბლია ხო ადამიანებს გვანახებს, როგორია ღვთის თვალსაზრისი, როდესაც ადამიანის ჯანმრთელობას და ადამიანის სიცოცხლეს ეხება საქმე. მინდა ასევე გავიხსენო 1994 წელს დაბეშტილი სტატიიდან, რომელიც გამოიცა იეჰოვას მოწმეების მიერ. მასში იყო მოყვანილი პირველი სამუელის მე-14 თავიდან შემდეგი მუხლები. იმ დღეს მათ ფილისტიმელები მიქმაშიდან აიალონამდე ხოცეს. დაიქანცა ხალხი, მისცვივდა ხალხი ნადავლს, წამოასხეს ცხვარძროხა, იქვე დაკლეს მიწაზე და სისხლიანად ჭამეს. მათთვის ცხოველის ხორჩის ჭამა სისხლიანად აკრძალული იყო. ეს ადამიანები დაღლილები იყვნენ, მათ შიოდათ და ამიტომ ღმერთმა ისინი არ დასაჯა. აქაც იგივეა, ხო? როდესაც ადამიანის ჯანმრთელობას ეხება საქმე, როგორ უყურებს ღმერთი? თუ კი ისინი არ დასაჯა, რომლებსაც მოშივდათ და დაღლილები იყვნენ და სისხლიანად ჭამეს ცხოველის ხორცი, რომელიც არ უნდა ეჭამათ მოსეს ჯულის თანახმად, იეჰოვას მოწმე, რომელიც სისხლის გადასმას საჭიროებს და სიცოცხლის შესანარჩუნებლად გადაწყვეტს, რომ სისხლი გადაისხას, ხუნდა დავინახოთ, ხო, როგორია ღვთის თვალსაზრისი, როდესაც ადამიანის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს ეხება. აგრეთვე მინდა გავიხსენო 2010 წლის საგუშავ კოშკის გამოცემიდან ერთი მონაკვეთი. მან განკურნა ქალი, რომელიც 12 წელი სისხლის დენით იტანჯებოდა. მიუხედავად იმისა, რომ ექიმებისგან ბევრი ტკივილი გადაიტანა და მთელი სახსრები დახარჯა, მისი მდგომარეობა უფრო გაუარესდა. ქალი ხალხს შეერია და იესოს შეეხო. ამით მან დაარღვია კანონი,
რომელიც სისხლის ტენით გაუწმენდურებულებს ეხებოდა. ეხლა დააკვირდით, არ შეიძლებოდა იესოს ეს შემთხვევა, რომ ქალი, რომელმაც დაარღვია მოსეს ჯუჯის ჩაწერილი კანონი, ნათქვამია საგუშაგ კოშკში, შეერია ხალხში და იესოს სამოსე ეხება. ხო შეიძლება იესოს ეთქვა, რომ მე რა რომ სისხლის ტენით იტანჯები და მე რა რომ ჯანმრთელობის პრობლემა გაქვს. უნდა დაიცვა მოსეს ჯუჯის ჩაწერილი კანონი, მაგრამ როგორ მოიქცა იესომ? იგივე ჟურნალი აგძელებს და ასეთ რამეს ამბობს. იესო მიგზნო, რომ მისგან ძალა გავიდა და იკითხა, ვინ შეეხო მას? ქალი შიშისა და კანკალით მივიდა, მის წინაშე დაემხო და მთელი სიმართლე მოუყვა. იესო მიხვდა, რომ ეს ქალი იეჰოვამ განკურნა. ამიტომ მას თბილად მიმართა, შვილო, შენ მარცხენამ გამოგაჯანმრთელა, წადი მშვიდობით, განიკურნე მძიმე დაავადებისგან. ნაცვლად იმისა, რომ იესოს ეს შემთხვევა იმისთვის გამოიყენებინა, რომ გაეკიცხა ეს ქალი, ან ეთქვა, რომ რატომ არ ღვთის კანონს შენი ჯანმრთელობის შესანარჩუნებლად, მან პირიქით თბილად მიმართა და უთხრა: ნუ გეშინია, არაფერი დაგიშავებია, მეთხარე, რატომ შემეხე? უფალო, უკვე 12 წელია ძალიან ავად ვარ. ბევრი ექიმი ეცადა ჩემს განკურნებას, რაც გამაჩნდა, ყველაფერი მკურნალობაში დამეხარჯა, მაგრამ არაფერმა მიშველა. უარეს დღეში ჩავარდი. მერე შენზე გავიგე და ყველაფერი, რაც თქვენს ვირწმუნე. ვიცოდი რომ შენი ტანსაცმლის ფოჩებსაც რომ შევხებოდი, კარგად გავხდებოდი. მაპატი, უბრალოდ გამოჯანმრთელება მინდოდა. გამაგრდე, შველო. შენ მარცხენამ გამოგაჯანმრთელა. წადი მშვიდობით. განკურნებული ხარ. ახლა გადავიდეთ მომდენო შეკითხვაზე. პირადი გადასაწყვეტია სისხლის გადასხმა. მინდა გავიხსენო 1958 წლის 1 აგვისტოს საგუშაგო კოშკიდან, სადაც შეკითხვა იყო დასმული, რომ ერთ-ერთმა იეჰოვას მოწმე ქალმა, რომელიც გახდათ სულიცხებული ქრისტიანი, იეჰოვას მოწმემმა იციან, რას ნიშნავს ეს ქალბატონი, სამანტყოფოში სისხლს გადაისხავს, ანუ ნებაყოფლობით დათანხდება სისხლის გადასხმას. სტატიაში ნათქვამია, რომ ჩვენ არანაირი მითითება არ მიგვიცია, რომ ასეთი ადამიანი დაისაჯოს, გაერიცხოს, ან უბრალოდ განსაჯონ მისი საქციელი. არამედ ეს პირადად მისი და ღმერთ შორის არსებული საქმეა. მან თუ კი ასე გადაწყვიტა, რომ სისხლი გადაისხა, ჩვენ არ უნდა განსაჯოთ ეს ქალბატონი. ასეთ რამეს წერს ჟურნალ საგუშაგო კოშკში ერთგული მონა. შეგიძლიათ ეს თავად გადაამოწმოთ ონლაინზე. მაგრამ 1961 წლიდან უკვე ახალი მითითება ორგანიზაციაში, თუ ვინმე სისხლს გადაისხამდა, უკვე ირიცხებოდა. მოდით ნახოთ ახლა რას ამბობს უხუცესებისთვის განკუთვნილი წიგნი „მწყემსეთ ღვთის სამწყსო“. მასში არის მოყვანილი კონკრეტული მითითება, თუ როგორ უნდა იმოქმედოს იეჰოვას მოწმეების ხელმძღვანელობამ, თუ კი იეჰოვას მოწმე ნებაყოფლობით გადაისხამს სისხლს და არინანიებს. ჩამოთვლილია მიზეზები, თუ რა შემთხვევაში შეიძლება ადამიანი მიიჩნეოდეს კრების უარმყოფელად, ანუ ვინც უარყო თავისი რელიგია და თავის კრება, რომელშიც ის ესწრებოდა. აქ მოყვანილი ასეთი სიტყვები: საკუთარი სურვილით დათანხდება სისხლის გადასხმას და არინანიებს. თუ ვინმე ნებაყოფლობით თანხდება სისხლის გადასხმას, მაგალითად ძალიან დიდი ზეწოლის გამო, კომიტეტი გაერკვევა ფაქტებში და დაადგენს მის დამოკიდებულებას. თუ ინანიებს, კომიტეტი მას სულიერ დახმარებას გაუწევს. და აქვე არის ქვემოთ კითხულობთ: მდგომარეობიდან გამომდინარე, კომიტეტმა შეიძლება საჭიროდ ჩათვალოს ისიც, რომ შუა კვირის შეხვედრაზე გაკეთდეს შემდეგი განცხადება: უხუცესებმა განიხილეს საკითხი, რომელიც უკავშირდება ამ ადამიან პიროვნებას, სახელი გვარი, გსურ შეგატყობინოთ, რომ უხუცესები ცდილობენ მისთვის სულიერ დახმარების აღმოჩენას. ესე იგი, წარმოიდგინოთ, ადამიანმა გადაწყვიტა, რომ გადაეჩინო სიცოცხლე, დათანხდება სისხლის გადასხმას, რომელზეც ბიბლია არ საუბრობს საერთოდ, რომელზეც ბიბლია ამ სამედიცინო პროცედურას გადაკვირთაც კი არ საუბრობს, ადამიანის სისხლის გამოყენებაზე სამედიცინო მიზნებისთვის. მაგრამ თუ კი ადამიანი ამას გადაწყვეტს და გადაისხავს სისხლს და მოინანიებს,
გადაწდება ესეთი საჯარო განცხადება კრებაში, ყველას გასაგონად, რომ ამ ადამიანს სულიერი დახმარების აღმოჩენა სჭირდება. გამოაცხადებენ. წარმოიდგინეთ ახლა რამ მდგომარეობაში უნდა ჩავარდეს ადამიანი, რომელმაც გადაისხა სისხლი და გადაერჩინა სიცოცხლე, იმიტომ რომ იცის, რომ ბიბლია არ საუბრობს და არ გწალავს, არსად არაა ბიბლიაში საუბარი სისხლის გადასხმაზე, სისხლის კომპონენტებზე, სისხლის ფრაქციებზე, ამიტომ თავისი სურვილით გადაისხა და შემდეგ ნანობს, იმიტომ რომ იცის, რომ ეს დასჯადია, ხო? ნანობს, რომ სიცოცხლე გადაერჩინა, მაგრამ საჯაროდ აცხადებენ ყველა წინაშე, რომ ეს ადამიანი სულიერად სუსტადაა და დახმარების აღმოჩენას საჭიროებს. მაგრამ მეორე მხრივ გრძელდება. მეორე მხრივ თუ კომიტეტში მსახური უხუცესები ადგენენ, რომ ის არ ინანიებს, უნდა გააკეთონ განცხადება კრების უარყოფის შესახებ. ანუ რას ნიშნავს ახლა ეს? ქვემოთ აქ ასეთი სიტყვები არის ახსნილი, იქვე მეხუთე პუნქტში. უხუცესთა საბჭოს უნდა ეცნობოს კრების უარყოფის შესახებ. ესე იგი, თუ ადამიანმა იეჰოვას მოწმემ სისხლი გადაისხა და სიცოცხლე გადაერჩინა, თავის სიცოცხლე, და არ ნანობს თავის საქციელს, ასეთ დროს უხუცესთა საბჭოს მეხუთე პუნქტში ვკითხულობთ. უხუცესთა საბჭოს კოორდინატორთან შეთანხმების შემდეგ კრებაში უნდა გაკეთდეს შემდეგი განცხადება. სახელი გვარი, ესა და ეს ადამიანი აღარ არის იეჰოვას მოწმე. და რა ხდება იცით ამ დროს? თუ კი გამოცხადდება კრებაში, რომ იეჰოვას მოწმე აღარ არის ადამიანი, მას აღარ დაელაპარაკება არავინ. წარმოიდგინეთ ახლა იეჰოვას მოწმე, რომელიც სის გადაისხავს და ამბობს, რომ მე არ ვნანობ ამ საქციელს, და ხსნის ბიბლია არ საუბრობს ამაზე, ბიბლია ამ სამედიცინო პროცედურაზე არაფერს არ ამბობს, ადამიანის სისხლის სამედიცინო მიზნით გამოყენებაზე არაფერს არ ამბობს, ამიტომ მე გადავისხი სისხლი და სულაც არ ვნანობ, რომ მე დღეს ცოცხალი ვარ. ასეთ ადამიანს გამოაცხადებენ ამ ორგანიზაციის კრების უარყოფელად და აღარ დაელაპარაკებიან მას. იეჰოვას მოწმეებმა იციან, რომ ის, ვინც აღარ არის იეჰოვას მოწმე, მას აღარ უნდა დაელაპარაკონ და საერთოდ უნდა გაწყვიტონ ურთიერთობა მასთან. წარმოგიდგენიათ, დაკარგავს მთელ სოციალურ წრეს, მთელ სამეგობროს, რომელიც წლების მანძილზე შეუძენია. შეიძლება ოჯახის წევრებმაც კი არ დაელაპარაკონ და გამარჯვებაც კი არ უთხრა, იმიტომ რომ მან სისხლი გადაისხა, ამგვარად სიცოცხლე შეინარჩუნა. შეიძლება ეს ჩაითვალოს პირადი გადასაწყვეტი, როცა იცის იეჰოვას მოწმე, რომ თუ სისხლს გადაისხამს, მან შეიძლება დაკარგოს მთელი სოციალური წრე, რომელიც მან წლების მანძილზე შეიძინა, ოჯახის წევრებიც კი. მაგრამ წარსულში თუ კი გადაისხავდა ვინმე სისხლს, ის არ გაირიცხებოდა, ეს იყო განიხილებოდა როგორც მასსა და ღმერთ შორის არსებული საკითხი. მაგრამ დღესდღეობით უკვე კაცრად არის ეს საკითხი და ამიტომ იეჰოვას მოწმე, თუ კი სისხლს გადაისხავს, ის შეიძლება აღარ ჩაითვალოს იეჰოვას მოწმედ, კრების უარყოფელად ჩათვალო და დაკარგოს ყველა მთელი სამეგობრო და თავისი სოციალური წრე. ახლა გადავიდეთ ბოლო მეხუთე შეკითხვაზე. შესაძლებელია ერთგულ მონას არასწორად ესმოდეს სისხლის შესახებ სწავლება? მინდა გავიხსენო 1931 წელს გამოცემული ჟურნალიდან ერთი მონაკვეთი. მასში ასეთ რამეს ვკითხულობთ. ყველა გონიერმა ადამიანმა უნდა დაასკვნას, რომ ღმერთი ეწინააღმდეგებოდა არა სისხლის ჭამას, არამედ მხეცის სისხლის ადამიანის სისხლთან კონტაქტში შესვლას. ეს სიტყვები დაიწერა 1931 წელს ერთგული გონიერი მონის მიერ. მე თქვენ წარმოგიდგენთ ახლა ცხრილის სახით, რომ 1945 წლამდე იეჰოვას მოწმესთვის ნებადართული იყო მთლიანი სისხლის გადასხმაც, პირველადი დამუშავების შედეგად მიღებული 4 კომპონენტის გადასხმაც და ასევე სისხლის მეორადი დამუშავების შემთხვევაში მიღებული სისხლის ნივთიერებების, ანუ ფრაქციების გადასხმაც. მაგრამ 1945 წლიდან 92 წლამდე სულყველა ეს იკრძალება. სისხლის გადასხმაც, კომპონენტების გადასხმაც და კომპონენტებისგან მიღებული სისხლის ნივთიერებების ფრაქციების გადასხმაც. შემდეგ ისევ გრძელდება 1982 წლიდან 2000 წლამდე ზოგი ფრაქცია ნებადართული, მაგრამ 2000 წლიდან დღემდე კვლავ დაუბრუნდნენ ძველ პოზიციას სისხლის ნივთიერებებთან დაკავშირებით, ანუ ფრაქციები კვლავ ნებადართულია. ახლა მინდა გავიხსენო, როგორი დამოკიდებულება ჰქონდა იეჰოვას მოწმების ხელმძღვანელობას ერთგულ მონას ვაქცინაციასთან მიმართებაში, ანუ აცრებთან მიმართებაში. მინდა გავიხსენო 1921 წელს გამოცემული ჟურნალიდან ერთი მონაკვეთი.
აცრას თავიდან არც არასოდეს აურიდებია რაიმე და არც არასოდეს აარიდებს. და ის ყველაზე ბარბაროსული პრაქტიკაა. ჩვენ ბოლო ჟამში ვიმყოფებით, ამასთან 1921 წელს ერთგული მონა. ჩვენ ბოლო ჟამში ვიმყოფებით და ეშმაკი ნენელა კარგავს გავლენას, თუმცა ამასობაში ძალისხმევას არიშურებს მაქსიმალური ზიანის მისაღებლად და ამგვარი ბოროტება სწორედ მისი დამსახურებაა. როგორც ამერიკის მოქალაქეებმა გამოიყენეთ თქვენი უფლებები აცრის ამ სატანური პრაქტიკის გასაუქმებლად. იეჰოვას მოწმეების ხემძღვანელი საბჭო ამბობს, რომ 1919 წელს ღმერთმა დანიშნა ერთგული მონა, ანუ ორგანიზაციის სათავეში ყოფი პირები დანიშნა ერთგული მონად, რათა სულიერი საზრდო მიაწოდოს ადამიანებს. სწორედ 1919 წლიდან 2 წლის შემდეგ იწერება ჟურნალში ეს სიტყვები. მაგრამ დღეს შეიცვალა ერთგულმა მონამ თვალსაზრისი და აცრის მიმართ სულიად სხვა დამოკიდებულება აქვს. ამგვარად ხედავთ მათ ცვალებად დამოკიდებულებას აცრასთან დაკავშირებითაც. ასევე მინდა გავეხსენო ორგანოების გადანერგვაც. მაგალითად, ხელოვნური ორგანოების გადანერგვასთან დაკავშირებით ჟურნალებში, მაგალითად 1959 წლის გამოცემაში წერდა, რომ ეს საოცრებაა და სასარგებლო რამედ იყო აღწერილი. მაგრამ 1967 წლიდან ორგანოების გადანერგვაზე სრულიად რადიკალური შეხედულება გამოავლინა ხელმძღვანელობამ, ერთგულმა მონამ და წერს ჟურნალებში, რომ ორგანოების გადანერგვა ეს იგივე კანიბალიზმია. წარმოიდგინეთ ახლა ის იეჰოვას მოწმეები, რომლებსაც დაჭირდებოდათ თირკმელის ან გულის ან სხვა რომელიმე ორგანოს გადანერგვა, მაგრამ ჟურნალებში წერდა ერთგული მონა, რომ ეს იგივე კანიბალიზმია. ამ დროს 1980 წლიდან ორგანიზაცია უბრუნდება ძველ შეხედულებას და ამბობს, რომ ორგანოების გადანერგვა ნებადართულია და ეს ქრისტიანის პირადი გადასაწყვეტია. ხედავთ, რომ ორგანოების გადანერგვასთან დაკავშირებითაც იცვლიდა თვალსაზრის. სხვათა შორის სამედიცინო პროცედურა, რომელსაც ჰქვია ჰემოდილუცია, ამაზეც განსხვავებული და ცვალებადი შეხედულებები ჰქონდა ერთგულ მონას. ეს კარგად ჩანს მაგალითად 2006 წლის ნოემბრის ჩვენი სამეფო მსახურების გამოცემაში აღნიშნულია, რომ ჰემოდილუცია ნებადართულია იეჰოვას მოწმისთვის. თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ ამ სამეფო მსახურების გამოცემას, სადაც ნათქვამია, რომ ადამიანის პირადი გადასაწყვეტია ჰემოდილუცია. მაგალითად, რას მოიცავს ეს პროცედურა? ოპერაციის დროს სისხლი გროვდება სპეციალურ პაკეტებში, სისხლის ნაცვლად ორგანიზმში უშვებენ სისხლის მოცულობის აღმდგენს, რომელიც სისხლისგან არ არის დამზადებული. პაციენტის ორგანიზმში ოპერაციის დროს რჩება მხოლოდ განზავებული სისხლი, რომელშიც ერითროციტების შემცველობა დაბალია. ოპერაციის დროს ან ოპერაციის ბოლოს პაკეტებში მოთავსებულ სისხლს კვლავ აბრუნებენ ორგანიზმში. ამ დროს გავიხსენოთ ერთგული მონა ხსნის, რომ სისხლი, რომელიც გამოვა ორგანიზმიდან, უნდა დაღვრილიყო მიწაზე და მიწით დაფარულიყო. მაგრამ ამ შემთხვევაში შეიცვალა, რატომღაც დაივიწყა ის ბიბლიური მითითება, რომელზეც ამბობს, რომ ეს საფუძველია იმისა, რომ ადამიანმა სისხლი არ უნდა გადაისხას, მაგრამ ამბობს, რომ აგერ ჰემოდილუციის პროცესი ნებადართულია, ადამიანს შეუძლია, რომ გამოსული სისხლი ორგანიზმიდან პაკეტებში შეინახონ, ექიმებმა ოპერაციის დროს ან ოპერაციის შემდეგ კვლავ დაუბრუნონ სისხლი ორგანიზმს. ზოგი ოპერაცია საათობით გრძელდება და ზოგი დღეებიც კი. წარმოგიდგენიათ, რომ ამ საკითხშიც ცვალებადი შეხედულება აქვს ერთგულ მონას. შეგიძლიათ ეს სამეფო მსახურების გამოცემა ონლაინზე ნახოთ ქართულად და იქ ნახავთ, ზოგი პროცედურა შეიცავს სისხლის ორგანიზმიდან გამოღებას, შენახვას გარკვეული პერიოდი პაკეტებში და შემდეგ დაბრუნებას. თავის თავშივე სისხლის გადასხმის აკრძალვის შესახებ სწავლება თავის თავშივე არ არის ჰარმონიული და თავის თავზე წინააღმდეგება. რაღაც მომენტში მისაღები, რაღაც მომენტში მიუღებელია და აი ესეთნაირად ექვემდებარება სხვადასხვა შეხედულებებს. ამგვარად ხედავთ, რომ აცრასთან დაკავშირებით ცვალებადი შეხედულებები ჰქონდა წარსულში. სულ სხვა რამეს ამბობდა ვაქცინაციაზე, დღეს სხვა რამეს ამბობს. ორგანოების გადანერგვა ნებადართული იყო, შემდეგ აკრძალა,
ანუ ამბობს, რომ ეს კანიბალიზმია, შემდეგ ამბობს, რომ ეს ნებადართულია და ადამიანმა უნდა გადაწყვიტოს. ანალოგიურად, სისხლთან მიმართებაში თავიდან ნებადართული იყო, 1945 წლიდან ნენელა უკვე ისეთი ახსნა განმარტება შემოიტანა, რომ მიუღებელი უნდა იყოს, ასევე ფრაქციები, შემდეგ გადის რაღაც პერიოდი და 2000 წლიდან კვლავ დაუშვებს ფრაქციებს. რა გამორიცხულია, რომ ხვალდაზე გართქვას, რომ იცით რა, სისხლის 4 კომპონენტი, რომელსაც ძირითად 4 კომპონენტებად მოიხსენიებთ, ისინიც ნებადართული გახადოს. ხომ შეიძლება, არა? მაგრამ საინტერესო რა არის? ასეთ რამეს წერს ერთგული მონა. ამ უხლებში სამედიცინო ტერმინები არ არის გამოყენებული, მაგრამ მოწმეები მათში ხედავენ მითითებებს, რომელთა თანახმადაც აკრძალულია მთლიანი სისხლის და 4 ძირითადი კომპონენტის გადასხმა. თუმცა არ ხსნის, როგორ მივიდა იმ დასვამდე, რომ რა კომპონენტები არის ნებადართული და რა არა. ასევე საინტერესო მონაკვეთი მინდა წავიკითხო 2008 წლის საგუშაგო კოშკიდან, სადაც წერს ასეთ რამეს ერთგული მონა. მაშინაც კი, თუ ბოლომდე არ გვესმის ერთგული მონის პოზიცია, ეს იმის საფუძველს არ გვაძლევს, რომ უარყოთ მათი შეხედულება. ანუ რა გამოდის, რომ ნებისმიერ დროს შეუძლია შეცვალოს თავისი პოზიცია და იეჰოვას მოწმეს მოგიწოდებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ არ გვესმის ერთგული მონის პოზიცია, ეს იმის საფუძველს არ გვაძლევს, რომ უარყოთ მათი შეხედულება. და შემდეგ აგრძელებს: თავდაბლურად მოვიქცეთ და დაველოდოთ იეჰოვას, სანამ ის ნათელს მოხმენს ამა თუ იმ საკითხს. ხვალდაზე გზავნტყოფაში რომ მოხდე, ან ავარიაში მოუყვე, ან რაიმე მაწუხებდეს და ექიმმა მითხრა, რომ დიდ რაოდენობის სისხლი აქვს დაკარგული, ან ჰემოგლობინი აქვს საცემული ძალიან დაბლა, თუ არ გადაგისხამთ სისხლს, ან სისხლის რომელიმე კომპონენტს, ერითროციტებს, ან ჰემოგლობინს, თუ რასაც დაუშვათ, ხელმძღვანელი საბჭო ამბობს, რომ არ უნდა ისხავდეს იეჰოვას მოწმე. რა ვქნა, თავმდაბლობა გამოავლინეო და დაელოდეო. კი, მაგრამ ჯანმრთელობა დაელოდება? თუ კი ადამიანი იცლება სისხლისგან, ან ესაჭიროება სისხლის კომპონენტების გადასხმა, დაელოდოს, რომ როდის შეიცვლის, ისე კიდევ ერთხელ როდის შეცვლის ერთგული მონა თავის პოზიციას. უფრო მეტიც, ხელმძღვანელი საბჭო ამბობს, რომ ის ფრაქციები, ანუ ის კომპონენტები სისხლისა, სისხლის ნივთიერებები, რომელიც ნებადართულია იეჰოვას მოწმეებისთვის, ანუ თავად გადაწყვეტს არ გარიცხავენ ფრაქციების მიღების შემთხვევაში, საგუშაგო კოშკი წერია, რომ ის ფრაქციებიც კი თავისი ფუნქციური თვალსაზრისით შეიძლება გაუტოლდეს პირველადი დამუშავების შემთხვევაში მიღებულ კომპონენტს, რომელიც იეჰოვას მოწმეებისთვის მიუღებელია. აქვე მინდა გავიხსენო საგუშაგო კოშკიდან ერთი მონაკვეთი, 2017 წლის საგუშაგო კოშკი, სადაც თავის თავზე ერთგული და გონიერი მონა წერს, თუ ვინ არის ერთგული და გონიერი მონა, და ამბობს: ხელმძღვანელი საბჭო არც ღვთისდაგონებულია და არც უშეცდომო. ამიტომ მან შეიძლება შეცდომა დაუშვას რომელიმე სწავლების ახსნისას, ან ორგანიზაციულ საკითხებთან დაკავშირებით მაინცდამაინც სახარებელი გადაწყვეტილება ვერ მიიღოს. ანუ ამ ჟურნალში თვითონვე ამბობს ხელმძღვანელი საბჭო, რომ ერთგული და გონიერი მონა, ანუ ვინც არის ხელმძღვანელი საბჭო, არ არისო ღვთისდაგონებული და არ არისო უშეცდომო. პირდაპირ წერს, ხო, რომ შეიძლება დაუშვას შეცდომა რომელიმე სწავლების ახსნისას. ანუ გარანტია არა გვაქვს, ხო, ამბობს, რომ უშეცდომოდ განმარტავდეს რაიმე საკითხს. ეს ეხება სისხლის გადასხმასაც. ამიტომ, რა თქმა უნდა, დააფიქრება ღირს, რომ ადამიანები, რომლებიც გეუნებია, რომ მეშლებოდეს, რასაც გიხსნი, ამ დროს შენ მიდიხარ და თავს ცირავ. Ну ეს უკვე, რა თქმა უნდა, თითოეული იეჰოვას მოწმის გადასაწყვეტია, უღირს თუ არა აი ასეთი პოზიციის მქონე ადამიანის მითითებას მოусმინოს და სიცოცხლე საფრთხეს ჩაიგდოს. ამ ვიდეოს, როდესაც ვამზადებდი, გამახსენდა, სულ რაღაც რამდენიმე წლის წინ იყო ტაბულას ეთერში ეს გადაცემა, ორი იეჰოვას მოწმე უხუცესი იყო მიწვეული და საინტერესო შეკითხვა დაუსვა ბატონ ლევან სუთიძემ და მოდით ერთად ნახოთ ეს მონაკვეთი. ბატონებო, ერთი თემა, რომელიც საზოგადოებას აღელვებს, ეს არის სისხლის გადასხმის თემა. მეც და საზოგადოებას გვესმის შესანიშნავად, რომ ნებისმიერ ადამიანს აქვს ნებისმიერ იდეის გამო თავის გაწირვის უფლება, ხო? ვიღაცა შეიძლება ეს იდეა მიაჩნდეს სულელურად, ვიღაცა შეიძლება ეს მიაჩნდეს იმდენად პრინციპულად, რომ საკუთარი სიცოცხლე დათმოს. მაგრამ როცა საქმე ეხება ბავშვებს, ბავშვებისთვის სისხლის გადასხმას, ხო? ეს ერთ ხმაურიანი თემებია ხოლმე, ხო? რომ
გარდაიცვალა ბავშვი იმის გამო, რომ მშობელმა სისხლი არ გადაუსხა. ყოფილა ასეთი შემთხვევა იეჰოვას მოწმეების საქართველოში მოღვაწეობის პერიოდში, რომ ბავშვი გარდაცვლილა იმიტომ, რომ მისთვის სისხლი არ გადაუსხიათ. კანონი, საქართველოს კანონმდებლობა მკაცრად განსაზღვრავს, რომ ამ შემთხვევაში ექიმია მთავარი მოქმედი პირი და რომ სახელმწიფო იცავს ბავშვს და მის საუკეთესო ინტერესებს და არა ვთქვათ დედის და მამის აზრს. ეს გასაგები, რომ სახელმწიფომ შეიძლება ეს აღასრულოს, მაგრამ თქვენ როგორ აგვიხსნით ამ ყველაფერს? რაც შეეხება, მინდა ხაზი გაუსვა, რომ პასუხი სასხლ პირველი გავცე, საპირველად უპასუხო, რომ არანაირად არც ერთი ბავშვი არც საქართველოში და არც სოფლიოში არ დაღუპულა სისხლის გადაუსხმელობის გამო. როდესაც ეს სიტყვები მოისმინე, გამახსენდა 1994 წლის 22 მაისის ჟურნალი გამოიღვიძეთ, რომელშიც დაბეჭდილი იყო ბავშვების სურათები, კაცში თქვენ ხედავთ ამ გამოცემას, და რომელშიც გული დაგეწვებათ ისეთი ისტორიებია დაბეჭდილი, როდესაც ბავშვები ავადიხდნენ და ექიმები სთავაზობდნენ მკურნალობას და სთავაზობდნენ სისხლის გადასხმას. ექიმების აზრით იყო ერთადერთი გამოსავალი, რომ მათ სიცოცხლე გაეხანგრძლივებინათ ბავშვებისთვის, მაგრამ უმრავლესობა ამ ბავშვებისა, როგორც ამ ჟურნალში იყო ახსნილი, უარს ამბობდნენ სისხლის გადასხმაზე და ისინი გარდაიცვალნენ. ძალიან სამწუხაროა ეს ფაქტი, რა თქმა უნდა, და არაერთი ისტორია ამ ჟურნალში მოთხრობილი. შეგიძლიათ ეწვიოთ ონლაინზე იეჰოვას მოწმეების ვებგვერდზე და წაიკითხოთ ეს ჟურნალი და თავად დაარწმუნდებით, რომ ნამდვილად არაერთი ბავშვი გარდაიცვალა. ამავე ჟურნალში მეორე გვერდზე არ ესეთი სიტყვები წერია: ადრე ათასობით მოზარდი მოკვდა იმისათვის, რომ თავიანთ ცხოვრებაში ღმერთი პირველ ადგილზე დაიყენებინათ. ისინი ამას ახლაც აკეთებენ, მაგრამ იმ განსხვავებით, რომ ეს დრამა სავანთყოფოებში და სასამართლო დარბაზებში იდგმება, სადაც დავა სისხლის გადასხმას ეხება. ასევე მინდა გავიხსენო ამ წიგნიდან იეჰოვას მოწმეები, ღვთისამეფოს მაუწყებლები, ერთი პატარა მონაკვეთი. წარმოიდგინეთ, ადამიანმა დაკარგა სისხლი, იეჰოვას მოწმე მას ეუბნებიან, რომ სისხლის გადასხმის შემთხვევაში ღმერთის კანონს დაარღვე. ამავე ჟურნალში გრძელდება სიტყვები: მაშინაც კი თუ იეჰოვას მოწმე სისხლის დაკარგვის გამო მოკვდება, და ასეთი შემთხვევები ყოფილა კიდეც, მოწმეები დარწმუნებულები არიან, რომ ღმერთი არ დაივიწყებს თავის ერთგულ მსახურებს და მკვდრეთით აღადგენს. აგრეთვე მინდა გავიხსენო იეჰოვას მოწმეების ვებგვერდზე განთავსებულ რუბრიკაში ხშირად დასმული კითხვები. სტატიაში ასეთ სიტყვებია ნათქვამი: ალტერნატიული მეთოდებით მკურნალობა გაცილებით იაფია. პაციენტებს, მათ შორის ბავშვებს, რომლებიც ოპერაციის დროს უარს ამბობენ სისხლის გადასხმაზე, რეაბილიტაციისთვის იგივე დრო სჭირდებათ, რაც სხვა პაციენტებს, ან რეაბილიტაციის პერიოდს უფრო სწრაფად გადიან, ვიდრე ისინი, ვინც სისხლს ისხამენ. ხოლო იეჰოვას მოწმე ამას წაიკითხავს, იფიქრებს: მშვენიერია, იაფი ყოფილა თურმე სისხლის გადასხმის გარეშე მკურნალობა, და პაციენტები, მით უმეტეს ბავშვები, რეაბილიტაციას მალე გადიან, ან იგივე პერიოდს უფრო სწრაფად გადიან, ვიდრე ისინი, ვინც სისხლს ისხამენ. მაგრამ საინტერესოა, რას გვთავაზობს ფაქტები. დავინტერესდი ამ საკითხით და აღმოაჩინე, რომ სისხლის გადასხმის საერთაშორისო საზოგადოება, რომელიც რეგულარულად გამოსცემს სამედიცინო ჟურნალებს, მასში არის მოცემული ექსპერტების სტატიები, მედპერსონალის მიღწევები, და ერთ-ერთ სტატიაში, რომელსაც სათაურად ერქვა „წვავე სიმპტომატური ანემიის დროს ალოგენური ერითროციტების გადასხმის კლინიკური სარგებელი და ხარჯ ეფექტიანობა“, მოცემულია სტატისტიკური მონაცემები. და რა მოხდა? ახალ ზელანდიაში 80 სავანთყოფოში მისული პაციენტების მონაცემები შეაჯამეს და ამ სამედიცინო ჟურნალში გამოქვეყნდა. შეარჩიეს წვავე ანემიით შესული პაციენტები და მოახდინეს დაკვირვება მათზე ჩატარებულ მკურნალობაზე. სახელზე იყო 103 არაიეჰოვას მოწმე პაციენტი, რომელიც დათანხმდა სისხლის გადასხმას, და ასევე იყო 103 იეჰოვას მოწმე, რომლებიც უარს ამბობდნენ სისხლის გადასხმაზე. კრიტერიუმად შერჩეული იყო 15 წლის ზემოთ პაციენტები ორივე ჯგუფში, ანუ 103 პაციენტი, რომელიც დათანხმდა სისხლის გადასხმას, მხოლოდ 2 ადამიანი გარდაიცვალა. ის პაციენტები, რომლებმაც
უარი განაცხადეს სისხლის გადასხმაზე, ასამი ეხოვას მოწმე, სიკვდილიანობის მაჩვენებელი იყო 10-ჯერ მაღალი, ვიდრე იმ პაციენტებში, რომლებიც დათანხდნენ სისხლის გადასხმას და რომლებსაც იგივე დიაგნოზი ჰქონდა წვავე ანემია. წარმოიდგინეთ, სიკვდილიანობა იყო 10-ჯერ მეტი ეჰოვას მოწმეებში. ამ ბმულს მე დავურთავ ვიდეოს ქვემოთ აღწერილობაში და თავად შეგიძლიათ გადაამოწმოთ, ვისაც სურვილი გაქვთ თქვენივე თვალით გაერკვეთ ფაქტებში, თუ რას გთავაზობენ ფაქტები და სტატისტიკური მონაცემები. ასევე მინდა გავიხსენო, მაგალითად საგუშაო კურსში ნათქვამია, ორსული ქალის სისხლის პლაზმის ცილები, ფრაქციები გადადის ჩანასახის სისხლში, რომელსაც დამოუკიდებელი სისხლის მიმოქცევის სისტემა აქვს. ამგვარად დედა იმუნოგლობულინს გადასცემს შვილს, რითაც მას ასე ძვირფასი იმუნიტეტით უზრუნველყოფს, ნათქვამია საგუშაო კოშკში, 2004 წელს გამოცემულ საგუშაო კოშკში. ნუ თუ ეხლა ეს არ ნიშნავს ბევრ ამეს, ღმერთი თვითონ განახებს ხო ბუნებრივად, რომ დედისგან გადადის პლაზმაში არსებული სისხლის ნივთიერებები, კომპონენტები, გადადის ჩანასახის სისხლში, რომელსაც დამოუკიდებელი სისხლის მიმოქცევის სისტემა აქვს, ნათქვამია საგუშაგო კოშკში. უფრო მეტიც, როდესაც ბავშვი იბადება, ახალშობილი, პირველი 3-4 დღის განმავლობაში, როდესაც დედა ძუძუთ კვებავს ჩვილს, ჩვილი პირველი 3-4 დღის განმავლობაში ღებულობს კოლოსტრუმს. ქართულად მას პედიატრები ხსენს ეძახიან. ანუ ის პირველი 3-4 დღის განმავლობაში, როდესაც ბავშვი იკვებება რძით, ანუ ხსენით, მასში არის ლეიკოციტები. ეს ის კომპონენტია, რომელზეც ერთგული და გონიერი მონა ამბობს, რომ ლეიკოციტები არის ძირითადი კომპონენტი და არ უნდა მიიღოს ეჰოვას მოწმემ. მე დავურთავ ამ ვიდეოს ბმულებს აღწერილობაში, სადაც კოლოსტრუმზე, ანუ ხსენის შესახებ თავად ნახავთ ავტორიტეტული ცნობების თანახმად. 1 მილილიტრ ხსენში თურმე არის 1-დან 5 მილიონამდე ლეიკოციტების უჯრედები. 1-დან 5 მილიონამდე 1 მილილიტრში. ყოველ 3 საათში ჭამს ბავშვი. წარმოიდგინეთ ახლა 4 დღის განმავლობაში, როდესაც ხსენს მიირთმეს ჩვილი კოლოსტრუმს, რომელიც მდიდარია ლეიკოციტების უჯრედებით, რომელიც 100,000-ობით და მილიონობით ლეიკოციტების უჯრედებია მასში და ამას ღებულობს ბავშვი. და ამას ღმერთი აკეთებს, როდესაც უკვე აღარ არის დედის ორგანიზმში, ხო? ახალშობილი დაიბადა უკვე. ჩვილი ცალკეა და ის ღებულობს დედისგან აი იმ კომპონენტს, რომელზეც ერთგული და გონიერი მონა ამბობს, რომ არ უნდა მიიღოს ეჰოვას მოწმე. აი ამ ყველაფერზე დაფიქრება, მე მგონი ღირს ძვირფასო მეგობრებო, თქვენი სიცოცხლე რა თქმა უნდა, მე არ ვამბობ იმას, რომ რა უნდა გააკეთოს ადამიანმა, თითოეული თავაწყვეტს და მართლა თვითონ უნდა გადაწყვიტოთ და არა სხვამ თქვენთვის რა არის საუკეთესო, იმიტომ რომ თქვენი სიცოცხლე თქვენია და თუ დაკარგავთ, თქვენ დაკარგავთ და რატომ უნდა დაკარგოთ, ხო? სიცოცხლეზე ძვირფასი არის რამე ცხოვრებაში, ხო არ არის? მე მგონი ღირს ამაზე დაფიქრება. ძალიან კარგი იქნება, თუ თქვენ შეხედულებებს დააკომენტარებთ, შეგიძლიათ პირადში მომწეროთ თუ გნებავთ, მითითებული იქნება აღწერილობაში ხმოვანი შეტყობინების ბმული, მითითებული იქნება ჩემი იმეილი და შეგიძლიათ თქვენი პოზიცია შემატყობინოთ. ახლა კიდროებით, დაგემშვიდობებით, კეთილი სურვილებით, ნახვამდის.